გიორგი. გიორგი. სად ვარ? შენ აქ რას აკეთებ, სად ვარ? გამოფხიზლე. რა ოცნებები მაქვს? არაფერი. დაეძინებ. მე ხომ არხებს მისაკუთრებ და ეს არხი ჩემი გახდა. შეგიდე სამდომი. მოგესალმებით მეგობრებო, დაგეგმით შემდეგი ვიდეოთი. და დღეს გვექნება ვიდეო, სადაც იყვარახებს თავის ნასკებს. განახებ არა ისე. კაი მეგობრებო, ეს რა თქმა უნდა ხურება. ჩვენთან ერთად არის ბრაზასვინი, რა თქმა უნდა, გიგი და ნიკოლოზი დღეს ამ ვიდეოში არ იქნებიან. გოგა და ნიკოლოზი ამ ვიდეოში არ იქნებიან დღეს, მაგრამ მაგრამ ვარ მე. აი ეს ადამიანი და ჩვენ ერთად ვართ და ჯანზე. ამანაც გადაიღო უკვე თავისი ვიდეო და ალბათ მალე დაიდება. დაიდება აუცილებლად წამებში, ხო და გამოიწერეთ ამათი არხიც, აი აქ ჩანს, აი აქ ჩანს ყველაფერი. ხო და ჩემი არხიც გამოიწერეთ, რა თქმა უნდა. ავიდეთ 50 გამომწერზე. მალე რაც შეიძლება მალე. 100 გამომწერზე რო ავალთ, მაგრამ რაღაცას გავაკეთებ. მეგობრებო. ძალიან მაგარს მერც გავათამაშებ. არა. ა? შაურმას ვათამაშებ მეგობრებო. ვა, ჩემი მართლა? ხო. ვა. 100 გამომწერზე მეგობრებო, შაურმებს ვათამაშებ. მაგრამ საკითხავია, გექნებათ ეს არხი გამოწერილი თუ არა? მაგრამ თქვენ რა თქმა უნდა, ეს შაურმები რომ მიიღოთ, არხი უნდა გქონდეთ გამოწერილი. აუცილებლად და უნდა ხოლო ვაჩვენო, არხის გამოწერას კი ერთი დიდი დაჭერა უნდა. წითელზე. ხო. ხომ გამოგიგიათ გამოთქვა, რომ წითელზე არ არის კაია, რომ აქ პირიქით არის წითელს უნდა დააჭირო. ხო, მაგრამ ის გავლაზია, ის კი დააჭირავს. ხო, შეიძლება. დღეს არ ვიცით რა ჩელენჯი გექნება. უბრალოდ ვიღებთ. და ვლაპარაკობთ. და შტატივი იყიდა. ხო, მეგობრებო. შტატივი იყიდა, ნახეთ ხო, განახოთ მე ახლა შტატივი. განახოთ? განახოთ, განახოთ? მე გავაჩვენებთ. ოკეი. დასასრულში გაჩვენებთ, აი, რო დაგემსჯებით მერე გაჩვენებთ. გიორგი, ყოველთვის მინდოდა რომ შენთვის დავესვა ასეთ კითხვა. როგორი დასასრული გაგვჭირდა შენ? აა, თქვენგან განსხვავებით, თქვენ გაქვთ ფის. და ხელისუფლება კამერაზე. ხო. ჩვენ მე მგონი არ გვაქვს ჩვენ ხელისუფლება. ჩვენ უბრალოდ ვამბობთ ნახვამდის ან ესე იგი 9 9. ან აბა ჰეთ, აბა ჰოთ. ჰოთ. აბა ჰეთ, აბა ჰოთ. აა, მეგობრებო. გინდათ ედიტში გაწყვეტო. მეგობრებო, გიორგი უნდა გავაწყვეტო ედიტში. აი ეს ყველაფერი აქ გააკეთეთ, მერე ქვემოთ აქ subscribe დაწერილი, აქ მეორე subscribe-ია, აქ ლაიქის უნდა დააჭიროთ. აქ ეს ჩვენი არხია, აქ გიორგის სახეა, აქ ეს ნიკას ფოტოა, იქიდან ქვემოდან ამოვა გოგას ფოტო, ზემოთ აქ ჩვენი არხის სახელი გაჩნდება და აი ეს ყველაფერი რაც ჩემს ირგვლივ არის, უნდა გააკეთოთ, ასევე გააზრიანოთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი და რა თქმა უნდა გიორგის არხიც და დაალაიქეთ ეს ვიდეო. კომენტარები ამას არ დავაედიტებ საერთოდ. კაი ხო ხუმრობ. ისეთ რაღაცებს გავაკეთებ. რამდენი ედიტი დაჭირდება? აუ ვიცი. მთელი ვიდეო მარტო ამ ედიტს მოუნდები. გოგას ფოტო უნდა ამოანახო ზემოდან ჩემ. აი იქნება გოგოს ფოტო. მართლა? აი ის. YouTube არხი რომ შეგექმნა, უნდა შეგექმნა და რაღაცა მოტივაცია ხო უნდა გქონდა, რომ მაგალითად მე იმიტომ ვქმნი არხს, რომ უნდა გავშპარგულო კედელი, ასეთ რაღაცა მაგალითად. ანუ მე პროსტა მოვიყვანე, მაგრამ ანუ ასეთ რაღაცა და ანუ შენ რატო შექმნი არხი, რომ ლოგინი გაგისწორებინა? ხო. აი მეგობრებო, მე ყველაფერი ვიცი. კაი ხო მართლა. მე ძალიან თლი მოტივაცია მქონდა. მინდოდა რომ ის მათ ერთი მოტივაციას რომ როდესაც არხს შევქმნიდი, შესაძლებელი არის რომ ყოლოდა ბევრი გამომწერელი. ბევრი. ხო, ბევრი. ბევრი. მაგრამ ამაში ეს ადამიანს მეყვარებოდა, მეუბნებოდა რომ შემექმნა არხი. YouTube არხი. ხო, ვინაც არ იცის, ვინაც არ იცის. ვინაც არ იცის, დაალაიქოს ეს ვიდეო. დაალაიქოს. ჩვენ მქონდა არხი ლეიზერში და ვინაც იცის, გამოიწეროს არხი. გამოიწეროს. ხო და სამწუხაროდ ეგ არხი ეგ არხი სამწუხაროდ. შეიძლება დაგვწვემეს და ამაზე დაგვწვემეს. წავიშალა. ხო მეგობრებო და ასეთი სამწუხარო ამბებია, მაგრამ ჩვენ შექმნით ახალი არხები, ჩვენი გზები გაიყო, მაგრამ ისე არა. გაიყო, მაგრამ ისე კი არა რომ გაიყო, უბრალოდ ეს საჩხერეშია მე ჭიათურაში რა ანუ. ხო, მაგრამ ერთმანეთს მაინც ხვდებით ჭიათურასა და საჩხერეს. რადგან ამ ვიდეოში ხედავთ რომ ორივე აქ ვართ, ჩემ ვიდეოში ხედავთ რომ ორივე იქ ვართ და მოკლედ ორივე ვიდეო თითქმის ერთმანეთს გავს, მაგრამ ჩემთან არის პოდკასტი, ასე რომ ძალიან მაგარი გამოვიდა. მაგრამ ორივე ერთმანეთ გარემოში ვიღებთ ვიდეოს. ოპა!. სტუდიაში. ახლა კი მეგობრებო, რეკლამა. მოგესალმებით. დღეს ჩვენ გავდივართ რეკლამაზე. ასეც რეკლამა. არა! რეკლამას ქვია გიგივიჩის და გიორგიჩის რეკლამა. დღეს ჩვენ გვექნება ასეთი პროდუქტი. ჩუსტი! აი ასეთი კაი ჩუსტი. ხო, ჩლასტი. ასეთი კაი ჩლასტი, რომელიც სულ რაღაც ღირს 250 ლარი, აი აქ აწერია 250 ლარი. ხო, და დიდებმა არ უნდა იყიდონ. დიდებმა არ უნდა იყიდონ. ხო, დიდებმა არ უნდა იყიდონ, რადგან სახეში მოხდებათ და ისა რა ქვია? რა თქვი? ბავშვებს. ხო და ბავშვებს მოხდებათ მეგობრებო სახეში და მისი ფასი გიორგი, არ გაიგო რო კანახობ არა? არ გაიგო რო კანახობ. კაი. ისა და მის ფასი სულ 250 ლარია, აი აქ აწერია და ასევე 50 ლარი კი არა, 250 ლარი კი არა, 251 ბიჭო. ხო, 251 მეგობრებო და ეს იმიტომ რომ არის ასეთი ძვირი, რომ ის ნახმარია. ასეთი რეკლამა. ასეთი ძვირი, იმიტომ რომ არის რომ ნახმარია. მიშველეთ ვინც ხარ? მეგობრებო, თუ ტელეფონი და სუნი გამოდის უსუნი. ამიტომ ღირს ასეთი ძვირი და ის არის ერთ-ერთი ცნობილი იუთუბერის გიგივიჩის და გიორგივიჩის ნახმარი და ამიტომ ღირს ასეთი ძვირი 250 თეთრი 250 თეთრი, იცი რამდენი დაზოგა შეგირია? ბედნიერი ვიდეო გამოვიდა იმ მშვენიერი რეკლამით. იმ მხიარულად იმენია და აი ეს ჩლასტები მოგეწონათ და თუ მოგეწონათ გადადით ჩვენსაზე გიორგივიჩ გიგივიჩ. მეტი მაქვს აი ეს ჩლასტი მოგეწონათ რომელიც ჩვენ შევიძინეთ. ახლა კი გიორგი უნდა იმ რეკლამიდან შევიძინეთ ეს ჩლასტი 250 უნდა დავემშვიდობოთ. უნდა დაგემშვიდობოთ მეგობრებო, ასეთი სახალისო ვიდეო გამოვიდა. არ დაკავიდეთ. აი ამ პატივცემული სახის გამოწერა, რომლის ლინკი აი აქ ჩანს. და ჩემი არხიც გამოიწერეთ თუ ამ 1000 გამოტაცდე გავათამაშოთ. შაურმებს. და გემშვიდობებით ახლა კი გიო, მოდი დავითიშოთ. ხო.